იცით რას ნიშნავს სიტყვა ნოემა? ნოემა ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს აზრს, შინაარსს, იდეას, რაღაცის შინაგან მნიშვნელობას. ჩვენი ამოცანა, ჩვენი ლექციების, სემინარებისა თუ ტრენინგების მონაწილეებმა მათთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო აზრი და შინაარსი იპოვონ. ნოემა არის საგანმანათლებლო შემეცნებითი სივრცე, სადაც თითოეულ მსურველს ვთავაზობთ მხატვრული ლიტერატურისა და ხელოვნების შესახებ საჯარო ლექციებსა და კურსებს. ასევე ჩვენს აუდიტორიას ვთავაზობთ პრაქტიკული უნარჩვევებისა და ცოდნის ასამაღლებელ ტრენინგებს. ისეთ საკითხებში, როგორიც არის სტრატეგიული კომუნიკაცია, პროექტების მართვა, ეფექტური ტრენინგების ჩატარება და ბევრი სხვა საინტერესო და აქტუალური მიმართულება. ადევნეთ თვალით ჩვენს სოციალურ მედია არხებს და შემოგვიერთით შემეცნების საინტერესო გზაზე. გამოგვყევით ნოემაზე.